დღეს საქართველოს ბიზნეს ასოციაციას წარუდგინეთ იუსტიციის სახლის კიდევ ერთი ინოვაციური პროექტი ბიზნეს ასისტენტი. აღნიშნული პროექტის მთავარ მიზანს წარმოადგენს ხელი შეუწყოს ბიზნესის განვითარებას საქართველოში. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ამ სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საქმეში იუსტიციის სახლი ყოველთვის თავის მნიშვნელოვან როლს თამაშობს. პროექტი ითვალისწინებს კიდევ უფრო მეტად გამარტივებულად წვდომას იმ სერვისებზე, რომელსაც მთელ ქვეყანას თავაზობს იუსტიციის სახლი. როგორც ცნობილია, საქართველოს ბიზნეს ასოციაცია წარმოადგენს უმსხვილესი კომპანიების გაერთიანებას და თითოეულ ამ კომპანიას აქვს ყოველდღიური ათეულობით, ასეულობით ტრანსაქცია, რომელიც და იღებს სახელმწიფო სერვისებს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ტრანსაქციების გამარტივება უკვე ნიშნავს ამ ტრანსაქციების ზრდასაც თავისთავად და ბიზნესის ზრდა ეს თავისთავად და შესაბამისად ბიზნესის განვითარება და ეკონომიკის განვითარება ყველა ის მიზანია, საბოლოო მიზანი, რომელიც ყველა ჩვენ გვინდა. კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემა ბიზნესს იმისათვის, რომ დაზოგოს დრო, რაც ძალზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და გაიმარტივოს ყოველდღიური სერვისის მიღების შესაძლებლობა. მადლობა იუსტიციის სახლს და სამინისტროს ამისთვის და ვფიქრობთ, რომ ყველა ბიზნეს მოდელს მოერგება სერვისების ის პალიტრა, რაც დღეს მოვისმინეთ შეთავაზების სახით.